ევროკომისარი შეკვან ფულე საქართველოს 11 ივლისს ეწევა ის მთავრობის მაღალი რანგის ოფიციალურ პირებს შეხვდება ამის თაობაზე დღეს საგარეო საქმეთა სამინისტროში გამართულ ტრადიციულ ორშაბათის ბრიფინგზე მინისტრის მოადგილემ დავით ჯალაღონიამ ისაუბრა კიდევ რაზე გამახვილდა ყურადღება დღევანდელ ბრიფინგზე თამარ ხურცია გვეტყვის თამარ გისმენთ ევროკომისარი შტეფან ფულე ბათუმში მეათე საერთაშორისო კონფერენციას დაესწრება სახელწოდებით საქართველოს ევროპული გზა ვილნიუსის სამიტისკენ ასევე დაგეგმილია მაღალი რანგის ოფიციალურ პირებთან შეხვედრა 11-12 ივლისს ევროკავშირის გაფართოებისა და სამეზობლო ევროპული სამეზობლო პოლიტიკის საკითხებში ევროკომისრის ბატონი შტეფან ფულეს მოსალოდნელ ვიზიტზე რომელიც დაგეგმილია 11-12 ივლისს საქართველოსში კერძოდ ქალაქ ბათუმში რომლის ფარგლებშიც ევროკომისარი შეხვდება საქართველოს ხელისუფლების მაღალი რანგის წარმომადგენლებს და მისი ვიზიტის ფარგლებში საქართველოსში გათვალისწინებულია ბატონი ფულეს მიერ მონაწილეობის მიღება ასევე ბათუმში დაგეგმილ მეათე საერთაშორისო კონფერენციაზე სახელწოდებით საქართველოს ევროპული გზა ევროკავშირის აღმოსავლეთ ევროპული პარტნიორები ვილნიუსის აღმოსავლეთ პარტნიორობის სამიტისკენ საგარეო საქმეთა სამინისტრო ასევე შეშფოთებას განუთქვამს ცხინვალის საოკუპაციო რეჟიმის მიერ მიღებულ გადაწყვეტილებაზე, რომლის თანახმადაც 2013 წლის 18 სექტემბრიდან უკანონოდ მოწყობილ საბაჟო გამშვე პუნქტებზე, როგორიცაა მოსაბურში, პერებსა და სინაგურში, აიკრძალება სატრანსპორტო გადაადგილება, ასევე მოსახლეობას აეკრძალება 50 კილოგრამზე მეტი ხელბარგის გადატანა და 65000 რუბლის ღირებულების ტვირთის გადაზიდვა, რაც საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილის განცხადებით ეწინააღმდეგება საერთაშორისო აღიარებულ სამართლის ნორმებს და ლახავს ადამიანის უფლებებს, მათ საქმის კურსში უკვე ჩააყენეს ჟენევის მოლაპარაკებების თანათავმჯდომარეები, ასევე სპეციალურ განცხადებას გაუგზავნიან ეუთოს ევროკავშირისა და ევროსაბჭოს. უნდა შევეხო საგანგებოდ, კიდევ ერთხელ გამოვეხმაურო ცხინვალის საოკუპაციო რეჟიმის დადგენილებას, რომლის მიხედვით 2013 წლის 18 სექტემბრიდან საოკუპაციო ხაზზე, კერძოდ ეს არის მოსაბრუნი, პერები და სინაგური, ამ ასე ვთქვათ ტერიტორიებზე უკანონოდ შექმნილ გამშვე პუნქტებში გათვალისწინებულია აკრძალვა სატრანსპორტო საშუალებების გადაადგილებისა და ნებადართული იქნება ამ თარიღიდან, ესე იგი 2013 წლის 18 სექტემბრიდან მხოლოდ ფეხით გადაკვეთა და მოძრაობა აი ამ ეგრეთ წოდებული უკანონო გამშვე პუნქტებისა. ყველა აქტი, რომელიც გამოცემულია ეგრეთ წოდებული ადგილობრივი მარინოტული და უბრალოდ ვიტყვით საოკუპაციო რეჟიმის მიერ არის თავისთავად უკანონო, არალეგალური და მათ შორის ეს გადაწყვეტილებაც საგარეო საქმეთა სამინისტრომ დაუყოვნებლივ მიმართა ჟენევის მოლაპარაკების პროცესში ჯერ კიდევ თანათავმჯდომარეებს შესაბამისი რეაგირებისთვის და ასევე გათვალისწინებულია რომ მიემართოს საერთაშორისო საზოგადოებას ევროკავშირს, გაეროს, ეუთოს, რათა მათი მხრიდან იყოს ადეკვატური რეაგირება. საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილემ ასევე კომენტარი გააკეთა ელჩების დანიშვასთან დაკავშირებით ხუთ ქვეყანაში საქართველოს კვლავ არ ყავს ელჩი, რაც დავით ჯალაღანიას განცხადებით აფერხებს დიპლომატიური მისიის მუშაობას ამ ქვეყნებში. დიდი მადლობა, პირდაპირ ეთერში თამარ ხურცია საუბრობდა.